სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ამინ ძმანო და დანო დღეს არის ნათლისღების შემდგომი კვირა ნათლისღების შემდგომ მაცხოვარმა დაიწყო ქადაგება სულ 3 წელიწად ნახევარი იქადაგა 30 წლის იესო ქრისტემ 3 წელიწად ნახევარი არ გასცილებია პალესტინას იყო დევნაში ისე დევნაში რომ მოგტინება უნდა და ბოლოს მოაგტინეს კიდევაც და თქვენ წარმოიდგინეთ აი ასეთმა ქადაგებამ გამოიღო ის ნაყოფი რომ ქრისტიანობა მოედო მთელ სოფლიოს და როდის მოხდა ეს ამბავი ძმანო და დანო და აგერ 21 საუკუნეა და გადახედეთ ტელევიზიით ნახეთ იმოგზაურეთ წიგნებში წავიკითხოთ თელ სოფლიოში ეს სხვა ახლა კათოლიკური თუ პროტესტანტული თუ მართლმადებელი ეს ერთი წუთით ასე ვთქვათ ჩვენ ვთქვათ ქრისტეს ვინ აღიარებს კათოლიკური სამყარო პროტესტანტული სამყარო მართლმადებელი სამყარო თელ სოფლიოში მოფენილია ტაძრები სადაც აღულენენ ლოცვას ზმანო და დანო იესო ქრისტეს აი აქ და წელთაღრიცხვა დაიწყო საერთოდ ქრისტეს შობიდან 2015 წელს საიდან ნაპოლეონის დაბადებიდან ალექსანდრე მაკედონელის დაბადებიდან ქრისტეს დაბადებიდან ასე რომ ზმანო და ეს არის უთხოვარი ფაქტი იმისა რომ ქრისტე იყო ჭეშმარიტი ღმერთი ჭეშმარიტად განკაცდა ღმერთი სხვანაირად ყოველნაირად რაც არ უნდა იფიქრო შეუძლებელი იყო ზმანო და დანო ქრისტიანობის მოფენა დედამიწაზე მით უმეტეს ესეთი რელიგიის რომელიც თქვენ იცით არის რელიგიები რომელიც ბევრ რამეს საერთოდ არ გძალავს პირიქით დუშვებს ეს ადვილი მისაღებია დაცემული კაცისთვის დაცემული ბუნებისთვის მაგრამ მიიღო ეს რომ ზმანო და დანო რომელიც გძალავს ყველაფერ სწოდვას ეს მხოლოდ და მხოლოდ შესაძლებელი იყო იმით რომ ქრისტე ნამდვილად ღმერთი იყო ნამდვილად განკაცდა და მისი ძალით იქმოდნენ უძლური მოციქულები და ქადაგებას და მოაქციეს მთელი სოფლიო ზმანო და დანო მე რამოდენიმე საკითხი დამიგროვდა მინდა რომ ამ საკითხებს შევეხო და ბოლოს წაგიკითხავთ უძვირფასეს გაგამდიდრებთ მოგცეთ მარგალიტს იოანე ოქროპირის ქადაგებიდან ნაწყვეტს ზმანო და დანო რომლითაც ჩვენ დიდ სულიერ სარგებელს მივიღებთ მაგრამ ჯერ რამოდენიმე საკითხი დაგროვდა მინდა ეს ამას შევეხმიანო აუცილებლად უნდა შევეხმიანოთ ასევე უდიდეს წმინდას მე-13 საუკუნის პატრიარქ სერბეთის პატრიარქ საბას და შემდეგ ესე იგი დავასრულებ დავაგვირგვინებთ ამ დიდებულ ოქროპირის ქადაგებით ზმანო და დანო თან 300 წელი დევნეს ქრისტიანებს 300 წელი იდევნებოდა ქრისტიანობა ზმანო და დანო ისე იდევნებოდა რომ რომის იმპერია მაშინ ეს რკინის იმპერია ისეთი იყო რომ ჩიტი ვერ შეფრინდებოდა რომის იმპერიაში ჩიტი ვერ შეფრინდებოდა ყველაფერს არკვევდნენ ყველაფერს აკონტროლებდნენ ისეთი ძალა იყო ნუ რომის იმპერია ხო იცი ზმანო და დანო რა სასაული ძალა და ასეთი იმპერია ასეთი იმპერატორები ესე იგი ასეთი ძალა წინ აღუდგა ქრისტიანობას და ვის ესე იგი ქრისტიანობა ჩვენ როგორი იყო როგორ დაიწყო ქრისტიანობა ესე იგი დაიწყო ისე რომ განსაკუთრებით მაშინ წარმოუდგენელი იყო რამე წინააღმდეგობის გაწევა ზმანო და დანო ხო ესე იგი წინააღმდეგობას არ უწევდნენ ქრისტიანები და ესენი ასეთი ძალის პატრონები რას არ უკეთებდნენ ქრისტიანებს ბოლომდე შეეძლო დაეხჭო და გაეკროთ ქრისტიანობა მაგრამ არა იმიტომ რომ ღმერთი ფარავდა ქრისტიანებს იმიტომ რომ ჭეშმარიტად ქრისტე ღმერთის სიტყვები ახთა რომ ამბობდა როცა ამაღდა რომ მე თქვენთან ვიყო ვიდრე აღსასრულამდე სოფლისა ზმანო და დანო ასე რომ შევწყვეთ მათ ვინც აი Facebook-ში ყოფილა ესე გაჩაღებული ესეთი დაცინვები ქრისტიანობისა და ქრისტიანებს რომ მეტი არაფერი მტკიცებულება არა აქვთო გარდა იმისაო რომ ცეცხლი გარდამოდის აღდგომა დღესო და ისეთ წვილიაო წარმოიდგინეთ აჰა ამას რაღაც ამას აი ამაზე დაფიქდნენ ეხა რაც თქვი მე და ზმანო და დანო თან ამ ცეცხლის გარდამოსვლაზეც მინდა თქვა ერთი ორი სიტყვა მოკლედ რომ ფსიქოლოგიურად ზმანო და დანო აი განსაკუთრებით მოსამართლეებს რო კითხოთ ადვოკატებს იუ
რესპონდენციაში ეს ამბავი გარკვეულია როგორც 2-4 რომ თუ წინს ამბობს დამნაშავე იმ წამსე ხვდები ზმანო დათა ეს ფსიქოლოგიური ნიუანსია და ფსიქოლოგიური ნიუანსი გადალახული აქვს რა თქმა უნდა ამ ამბავს ზმანო დათანო 2000 წელია ცეცხლი გარდამოდის და ეს რო წვილი ყოფილიყო იქვე ეს ამბავი გამშხამდებოდა და დასინებდნენ ქრისტიანებს და ამით დამთავრდებოდა 2000 წელი 2015 წელია ზმანო დათანო ღვთაებრივი ცეცხლი გარდამოდის რაც იმის დამადასტურებელია დროსაც გაუძლო ამ ნამდვილმა ამბავმა ზმანო დათანო და არა წვილმა შემდეგ მე მინდა ეს საკითხები როგორც გითხართ ამ საკითხებს შევეკო არ შეიძლება არ შევეხმიანო ჩვენ ზმანო დათანო ტელევიზიით უკვე რამოდენიმეჯერ გაიჟღერა ფრაზა რადიოთი ჟურნალის 1-2 ჟურნალი წეხმიანება ამ ფაქტს და ესე იგი შეურაცხყოფენ ქრისტიანობას და ამბობენ კერძოდ ერთ-ერთმა ინტელიგენტმა თქვა სამწუხარო რომ ნუ ალბათ იმედია რომ მას მოუვიდა უნებურა თუმცა ზოგს არ მოსულიეს უნებურა წვებმაც გამეორეს იგივე და იმედი ეხა ჩვენ მათ კი არ ასე ვთქვათ ჩვენ მათ იმიტომ ვაკრიტიკებ ზმანო დათანო რომ ჭეშმარიტებას ესე იგი მე მაშინ გავიმეორე ამაზეც ბოდიშ გიხდი და არისტოტელემ თქვა არისტოფანე ვთქვი მაშინ როგორც ეთქვა მე რომ ნახეთ არისტოტელემ თქვა მიყვარს პლატონი მაგრამ ჭეშმარიტება ყველაზე მეტად აი აქედან გამომდინარე ზუსტად ამ იდეით ჩვენ გვიყვარს ყველა ეს ადამიანებიც ათეისტებიც რა თქმა უნდა ჩვენ ქრისტიანები ვართ მაგრამ ჭეშმარიტებას ვერ დავყარავ ამიტომ პასუხს ვცემ ჩვენ მათ წინააღმდეგ კი არ გამოვდივართ ჩვენ გამოვდივართ იმის წინააღმდეგ ქრის წინააღმდეგაც ესე იგი იმ იდეას რომ ანივითარებენ რომ ქრისტიანობა ესე იგი არ არის ჭეშმარიტი რელიგია და არ არის არარაობა ჩვენ ამ იდეის საწინააღმდეგოდ პასუხს ვცემ ეხლა რას ამბობენ ქრისტიანობამო ვერ უშველა საქართველოს და ვერ გაერთიანა და სხვაგან კიდე ვითქვე ესეთი რამ რომ ქრისტიანობა უძრული აღმოჩნდა ქრისტიანობა და ადამიანებიო ზნეობრივათო ვერ გარდაქმნაო ზმანო დათანო ეს გავს აი ესე უნდა უპასუხო ეს გავს იმ კაცს ეს არის აი როგორც მომღერალი პრიკოლები ხო არის სიმღერაში და გვეცინება იმიტომ რომ არის ეს სიმღერა ასევე ზმანო დათანო დიდი სისრულე პრიკოლობა ეს როცა ასეთ რამეს ამბობ და რატო იმიტომ რომ ეს გავს ისეთ ადამიანს რომელმაც თქვა ამოცანას თქვა მათემატიკურ ამოცანას ხსნის ვერ ამოხსნა და თქვა რა მეცნიერება ყოფილა მათემატიკა ეს უბადრუკი მეცნიერება ვერ ამოხსენი ამოცანები გამიგე ანუ მათემატიკა ხო იცით თქვენ რა დიდებული მეცნიერებაა ზმანო დათანო და განა ამით მან ხოლო თავის თავს ამბობ და გამოამჟღავნა ის რომ არის მათემატიკა ასევე ვინც ამას ამბობს რაც ახლა ვთქვი ამჟღავნებს თავის თავს უწოდინავს უმეცას პიკოლი ესეთი ადამიანი ზმანო დათანო იმიტომ რომ მან ის ამბობს სისულელეს ქრისტიანობა ასევე ეს ადამიანი ესეთი ადამიანები გვანან იმ ადამიანებს რომლებმაც აიღეს აფთიაქიდან სამლები თავის ავანტყოფობის საკურნებლად და არ მიიღეს და თქვენს არ მიშველა სამლებმა აი ზმანო დათანო მეორე რაც გაიყვანეთ ის ბავშვი ცოტა ხარ და ცოტა მე შემოიყვანე აზია რე უკაცო ზმანო დათანო მეორე აქ ითქვა ადრეც სულ ეს პრობლემა არის ზმანო დათანო რომ ზოგი ამბობს აი мама ლაზარე სვანაირად ლოცულობს мама გიორგი სვანაირად мама ალექსანდრე სვანაირად სვანაირად იღებს აღსარებებს და ასე შემდეგ სვანაირად სვან ზმანო დათანო ეს სვანაირად კი არ არის ერთი და იგივე სიმღერა რო იმღერო სამ ადამიანმა ესე იგი ტექსტი იგივე მელოდია იგივე მაგრამ სამა სხვადასხვა ადამიანმა შეასრულოს ეს იქნება სამი სხვადასხვა თუმცა ის ერთიანი იდეაში ის ერთი სიმღერა მაგრამ იქნება სხვადასხვა შესრულება სხვადასხვა ზმანო დათანო და ამაში პირიქით ეს არის ღვთის დიდებულება რომ გვაქვს უთვალავი ფერითა ხო ეხა ყველა ადამიანი ყველა мама ყველა კაცი რომ мама ალექსანდრეს მსგავსი იყოს ხო ან мама ლაზარის ან мама გიორგის და ყველა ქალი ჩვენი ფოფოდიების თქვა ან ჩემ ნინო ჯვანელი ჩემ მეუღლის
რო იყოს ესე იგი მსგავსი ან мама ლაზარეს ან мама გიორგის მეუღლის ყველა 7 მილიარდი ადამიანი დედამიწაზე რაღაცი ექნება ცხოვრების ხო ამაშია მრავალფეროვნება ზმანოდან რომ ყველა ადამიანს აქვს სხვა ტემბრი ხმის სიარულის მანერა თქვენ წარმოიდგინეთ კაკუნიც კი კაკუნიც აი კარებზე რო აკაკუნებს ყველა ადამიანს სხვადასხვანაირი აქვს ზმანოდან აი რა უცნაურია რა მე მითქვია მაგალითად ახლა მე როა სახში დაკურებული ასევე თქვენ იქნებ ჩემი შვილი მიხეილი რომ მოდის ჩამოიღებს კარებს ის აკაკუნებს ვიცი რომ მიხეილი აკაკუნებს გიორგი რომ მოდის ის ესე რაღაცა უფრო კულტურულად რაღაცა წნარად აგე ვიცი რომ გიორგია ესე იგი აი ასე შემდეგ აკაკუნის მანერა ეს დიდებულია ზმანოდან მრავალფეროვნება მრავალფეროვნება ასე რომ ეს სვანაირა და ის სვანერა ესე არის თქვი ყველა მდელს თავის მანერა აქვს მის ტემბრი აქვს საცეცხლულის ესე იგი კმევაც კი რო დააკვირდეთ თუ სხვადასხვანაირი ეს იმას კი ანიშნავს რომ ჩვენ რაღაცა სხვას ვაკეთებთ არამედ ერთი და იგივეს ვაკეთებთ ვასრულებთ ოღონდ სხვადასხვა პიროვნება და პირიქით ეს უფრო ლამაზიც არის მანოდან და კარგი და მესამე მე მინდა ასევე შევეხმიანო ზმანო და დანო მოკლე და მე გადავიდეთ ესე იგი წმინდანის მოკლე მიმოხილვაზე საბა სერბელისა თქვენ იცით რაღაც ვიდეოები გავცელდა ქართველი სამწუხაროდ ქართველი კაცი აჯარელი კაცი ქართველი წავიდა შეუერთდა იმ რაღაც რადიკალურ მუსლიმებს და თქვა ესეთი რამე რომ მე არაფერი არ მაინტერესებს არც ძმა არც და არც არაფერი და აი რა მოიტან აი ჩვენ რატო გვინდა ზმანო და დანო რატო გვინდა რო და რატო ამბობთ რომ საქართველოში ხელი უნდა შეუწყოს ყველა მართმადიდებლობის გავრცელებას იმიტომ რომ საქართველოს თუ რამე ეშველება ეშველება რაიმე იდეით და ამაზე кайდია რაღა გინდა ჭეშმარიტება ზმანო და დანო ღვთისმშობლის წინხედრი ხარ მართმადიდებლობა და თუ ჩვენ და სამწუხაროდ ვიღა ბოროტი ძალები, ანტიქრისტიანული ძალები ძალიან ღრმად შემოსული არიან ჩვენთან და რომ იყვიან თამამად შეგვიძლია ვთქვა ჭამენ საქართველოს ზმანო და დანო აი ესაა საშიში და ჩვენ ქართველ მუსლიმებს თუ უნდა მაინდამაინც ისლამი ნუ იყო რაღაც თემი პატარა თემი იცით თქვენ და ნუ იყო და იყო ჩვენ ძმები ვიქნებოდით და მაგრამ აი თურქეთიდან რომ განავითარეს და გააძლიერეს და იქ რაღაც ანტიქრისტიანული ძალები ანვითარებენ მათ ადიდებენ აქ ეს აქსაში აი ეს და ჩვენ არ უნდა შეუწყოთ ამას ხელი არ უნდა შეუწყოთ როგორ ცნებების ფარგლებში ხო ხედავთ რა წამოწდა იმერც ჯიხაც მოგიწყობთო ქართველ კაცს კაც და მე მიხვდა რაც თქვა და არა ჯიხადიო ის კი არ არისო არ ვიცით ახლა რა არის ის არისო მიტინგებზე გამოსვლა და ეს რა აქვს გულში და მაგენი რასიზამე შემდგე თურქებისგან დაკოკილები ზმანო და დანო აქ ტრისას მეორე აფხაზეთს მოაწყობენ ეს ხო ორჯერ 2-4 ამიტომ ზმანო და დანო უპირველეს ყოვლისა ჩვენ უნდა მართმადიდებლობით გამტკიცდეთ და ეს გზა უნდა ავირჩიოთ ამ გზით უნდა ვიარო და ეხა მალე მარხვა დაიწყება მოსამზადებელი კვირები ამის შესახებ ვეღარ ვისაუბრებთ მა ამ პერიოდში და ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა ქართველო ქალო შეგწვეს სოფლიო იცის 500,000 ნახევარი მილიონი გაუთხოვარი კარი ნახევარი მილიონი და ვიღას შემოსევა გვინდა ვიღაც ერთმა თქვეს დედა არ შემოვიდნენ ის რადიკალი მუსულმანები რა გვეშველებაო მაგრამ დაანებეთ თავი გაცო ჩვენ რა გვეშველება ეს 500,000 ქალი როა გაუთხოვარი ამიტომ ჩემი წილი მე ვთქვი ვისაც მიეწუნდება გთხოვთ გემუდარებით შექმენით ოჯახები და გამრავლეთ საქართველო იღუპება და მე მინდა ეხლა მოკლედ გითხრა საბა გაწმენდილ შესახებ და მე იმ შეპირებულ დიდებულ ხადაგებას გეტყვი ესე იგი ვინ იყო ეს საბა პატრიარქი სერბეთის ეს იყო მე-13 საუკუნე ზმანო და დანო და мама მისი მეფე ესე იგი სტეფანე და დედა დედოფალ ანას ყავდათ უამრავი შვილი ესე წერია მრავალი ძეები და ასულებიო ნუ უნდა ვიგულისხმოთ რომ ალბათ 10 და მეტი და ბოლოს უკვე ანა ვეღარ შობდა
მაინც ესეგი როგორი ხალხი იყო, უნდოდათ, როგორი აი მეფე დედოფალი, უნდოდათ კიდე ერთი შვილი და თხოვეს უფალს, რომ უფალო ერთი შვილიო, ჩვენი სიბერის შვილიო, მოგმადლეო, რომ ან მოგვიაროსო და ძალიან თხოვეს უფალს და მართლაც დაიბადა რომ ბიჭი, რომელსაც როსტისლავი დაარქვეს. Мере, ესე იგი, როცა ბერად აგიკვეცეს როსტისლავი, საბა დაარქვეს და ძმანო და დანო, მთელი იმედი იყო ამ პატარა ბიჭზე, მეფის, ესე იგი, სერბეთის სტეფანესი და დედოფალ ანასი და უცებ და დიდი სტუმრიანობა იყო, ოქროს ხანა იდგა ამ დროს სერბეთში, ჩვენთან ამ დროს დამთავრდა ზუსტად მონღოლები შემოგვესიან და იქ კიდევ აი იყო ოქროს ხანა სერბეთში და ესე იგი, ერთი რუსი ათონი და ჩამოსული ბერი ესტუმრა მეფის სასახლეს და მან ესე იგი უკადაგა ათონის მთის შესახებ მოუყვა და იმდენად მოეწონა როსტისლავს, რომ გაყვა, გაიპარა, მიატოვა სასახლე, მიატოვა მშობლები. ესე იგი იმდენად გაოგდნენ, ესე იგი კინახა მოკტენეს მშობლები, ისე ინერვიულეს და ბოლოს ესე იგი დიდი ჯგუფი გააგზავნეს ათონის თაზე, იმიტომ რომ მიხვდნენ, რომ შესაძლებელია იქ წასულიყო როსტისლავი და გაუშვეს და ამ ჯგუფმა, ესე იგი თავადების ჯგუფი იყო, რომ ჩავიდნენ ნახეს ეს ესე იგი როსტისლავი და ამ დროს ეს როსტისლავი მიხვდა, რომ წაიყვანდნენ უკან და ადგა და აღაკვეცინა ბერად თავი, ანუ უკვე ვეღარაფერს ვეღარ იზამდნენ და ესე იგი ეს თმები ნიშნავთ იმისა, რომ ბერად აღიკვეცა, გაატანეს სერბეთში, თავადებს გაატანა და მეფეს მოკლეთ მოგიყვებით, იმიტომ ძალიან დიდი ცხოვრება, მაგრამ არ შეიძლება რომ არ შევეხოთ და წარმოიდგინეთ ზმანო და დანო, წარმოიდგინეთ რომ მეფე ესე იგი იმდენად უყვარდა, ხო ამდენი შვილი ყავდა ეს ბოლო შვილი, რომელსაც ესე იგი საბა დაარქვეს, იმდენად უყვარდა, რომ ტირო და სამი დღე мама რაგულიანი კაცი იყო და მიწერა წერილი შვილს და უამრავი ოქრო გაატანა, რომ ესე იგი აშენეო კელიებიო, ისეთიო კარგიო, რომ რამე არ გაგიჭirdესო და ესე იგი მოიხმარეო, ღარიბებსაც დაურიგეო, მაგრამ საბა ზმანო და დანო ადგა და არაფერი კელი არ აშენა და დაურიგა სულ ღარიბებს, აი ბერები, ღარიბები ვინც იყვნენ. მთელი ათონი შემოიარა ფეხით, ხო შეიძლება ცხენით, მეფის შვილი იყო, შემოევლო ამდენი შესაძლებ ფეხი და ისეთ ფეხში შვე. რატომ ზმანო და დანო? იმიტომ რომ მეფის შვილი მაინც მეფის შვილობაა, ხო? როგორც ახან დიდრის შვილი, ხო, სხვა არის, სხვანაირი განზომილებაში გადადიხარ და ეს ამ პარტავნებაში ვარ ჩავარდნილიყო, რომ აი მეფე ვარ, მეფის შვილი ვარ და ვარიგებ ამ ოცხალებას და აჰა, აი ეს რომ დათრგუნულიყო, ფეხში შველმა მოიარა ზმანო და დანო ათონისთან და ისე არიგებდა, თან ისე არიგებდა, ესე კი არა ამ პარტავნულად, რომ აჰა, არამედ პირიქით, აი თითქოს აქეთ ვალში იყო, ისე ურიგებდა ამ ღარიბებს, ამ ოქროს მონეტებს ზმანო და დანო. მეფე ვერისვენებდა და სტეფანე მეფემ ისევ მიწერა მეორე წერილი ძალიან თბილი შვილს და გაუგზავნა ასევე უამრავი ოქრო და უთხრა, ეხლა ამას ეგონა რომ უკვე აშენა კელიები, რამე თუ არიო შენს, ესე იგი მოკლედ კომფორტსო რამე თუ აკლეო, ისევ დაამატეო და მაშინ და ძალიან მინდა გნახო, უნდა ჩამოვიდეო და თქვენ იცით რომ ძველად ესეთი ძლიერი იყო, ნამდვილი ბერობა ესეთი იყო ზმანო და დანო, რომ უკვე რომ მიდიოდა ადამიანი ბერად, ის мама უკვე мама აღარ იწლებოდა, მამად დედა და არავინ არ აქვს, ყველა იყო შენი мама, შენი და არ შეიძლებოდა ესეთი უახლოესი ნათესავების ნახვა და ამიტომ წერილი მიწერა, ესე იგი თან ესეთი რამ მოიფიქრა, მოდიო ავაშენებ მართლაც კელიასო мама ჩემისთვისო და მიწერა წერილი რომ мамаო თუ გინდა შენ ამ ქვეყნად ნახო, მაშინ შენ წამოდი ბერათო და მაშინ შეიძლება მოგიშვებ თურე ისე მე შენ ვერ გნახაო და აი ეს წერილი გადაცეს, ესე იგი და მართლაც აშენ არაჩვეულებრივი კელიები, ესე იგი სამეფო რომ მოსულიყო მეფე და ეცხოვრა და მამის სიყვარულის გამო ასე საპატივი მამას და როდესაც გაიგო როსტევანი დაიგო გაცოები და გადავედი ახლა ვეფხვის ყავსაში გავს ფათაშორის ძალიან აი გეტყვი, ესე იგი როდესაც გაიგო სტეფანემ ზმანო და დანო რომ გაიგო იმდენად უყვარდა შვილი რომ გადაწყვიტა რომ ბერობა მიიღო და დაეტოვებინა მეფობა და ფათაშორის აქ არის არაჩვეულებრივი რამ დაიპარებს დარბას და
აი სულ ვამბობდი და კიდევ გამიმტკიცდა ეს აზრი, რომ შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსანი ძმანო და დანა იქ აღწერილი ნადიმები, ქორწილები, იქ აღწერილი ნადირობანი, იქ აღწერილი შესამოსელი და ყველაფერი რაც აი ესეთი ყოფითი არის დოკუმენტი, აი დოკუმენტალური მასალა, ჩატვალებს ჩვენი საქართველოს ოქროს ხანის დოკუმენტალური მასალა. რაც იქ წერი კიდევ ერთხელ განმიმტკიცდა, რადგან ეს უკვე ვეფხისტყაოსანი დაწერილი იყო და აი სტეფანე მეფე ზუსტად ასევე იბარებს, როგორც იქ როსტევანმა შეკრიბა დარბაზი და თქვა, რომ ესე იგი ოდესო დააჭკნესო, ვარდმა პავილი დააჭკნო, გაახმოს დააჭკნაროსა, იგი სხვა წავა, იგი წავა და სხვა მოვა ტურფასა საბაღნაროსა. ცოტა რაღაც შემეშა. ზუსტად ამასზე უნება იქ დარბას. ასე რომ მე მივდივარო, თან ისე ლამაზად ლაპარაკობს მანო დადანო, აი ქართველი კაცი გაიგებს. ხო ბევრი ჭამეო, ხო ბევრი სვითო თავადებს ეუნება, ხო ბევრი დრო ვატარეთო, ხო ბევრი ქორწილი იყო, ხო ბევრი ნადიმი იყო, ხო მაგრად ვინადირეთო წლები, რაღა მინდაო ეხლა რა. წავალ ამორი ეს სოფელი, აი როგორ რაღა იგის, ესე იგი მოკლედ მალე უნდა გავიდი ამ ქვეყნიდან, რაღა აქ მოგდე ამ ეპობაში და დაუძლურება, წავალო ჩემშვილთან ბერად აღგვეცეთ და ვადიდებ ღმერთს. წარმოიდგინეთ რა კაცი იყო და მართლაც ასე მოხდა ძმანო და დანო, ჩავიდა მეფე, ჩაიტანა უზარმაზარი სიმდიდრე, რომ ესე იგი ალბათ ფიქრობდა კიდე მეც მოვიწყოფო ჩემთვისო კომფორტო, მაგრამ ნახა რომ იქ ყველაფერი ესე იგი კარგად ჰქონდა, მამისთვის ჰქონდა გაკეთებული საბას, თვითონ კი არაფერი არ აინტერესებდა და როდესაც დადგა ის მომენტი, რომ უნდა წასულიყვენ და დაერიგებინათ ფული, ესე იგი ოქროს მონეტები ღარიბ ბერებისთვის, საბამ თხოვა, რომ მამაო, მოდიო რა, ეს საინტერესო მომენტია რა, მოდიო რა მამაო, ფეხზე გავიხადოთო, ისე მოვიაროთო. ეს ახლა საბა ახალგაზრდა იყო, ეს თან მეფე იყო, ეს სტეფან თან მოხუცი, ფეხში შველა, შემოვიაროთო და ისე დავარიგოთო. მოწალებაო და მეფემ უთხრა, რა ასაბო შვილო, რაც საჩემილია მე ფეხშველი სიარული ამათონზეო, არაო გეხეწებიო რა, შენც ხო არ დამიწყო, ცხენზე შევჯდე და ისე მოვიარო თათონიო და მამის სურვილი შეასრულა და შემდგომ ესე იგი ასე დიდებულად მეფულად და დაიარეს მთელი ათონი და დაარიგეს მანო და დანო მოწალება. საოცარია საბაც მანო და დანო იმით, რომ წარმოიდგინეთ უზარმაზარი განძი ჰქონდა, სიმდიდრე ჰქონდა საბას, თან ღვთის განგებით ღვთისმშობელი გამოეცხადა და საბას მიუთითა იმ განძზე, რომელიც დაფარული იყო ათონის თას, და წარმოიდგინეთ ასეთი განძი სიმდიდრის ფლობელი და თუ მეკობრეები მოდიოდნენ ხშირად და ატყვევებდნენ ბერებს და იყვნენ ისეთები გამოჩენილი ბერები და იმათი ოჯახები ესე გამოისყიდიდნენ, მაგრამ იყო უბრალო ბერები, პატრონი რო არავის ხავდა, ძმან არავინ რო არ ყავდა პატრონი და უზარმაზარ თანხას ითხოვდნენ ამ ღარიბებისთვის და არ შეეძლოთ ეხა, ნუ ვინ გადაიხდი და უბრალო ბერის და საბა იხდიდა ძმანო და დანო და აი ესე როგორც მეფის შვილს დაწყვევებულს ესე გამოძალავდნენ მეკობრეები დიდ ფულს, ასევე ესე იგი ამ უბრალო ხალხისთვისაც ითხოვდნენ დიდ ფულს და არავინ არ იხდიდა, საბა იხდიდა ძმანო და მთელი განძს დათმობდა, ოღონ კი ეს ადამიანები ამ მეკობრეების ხელში არ ჩავარდნილი ყვენ ძმანო და დანო. აი ესეთი საოცარი მამაშვილი იყო და ესე იგი ამ სტეფანე მეფეს ფერობაში სვიმონი ეწოდა. ძალიან დიდი ცხოვრება მე შევამოკლებ, იმიტომ რომ ის შეპირებული წერილი უნდა წავიკითხოთ ძმანო და დანო. ვიტყვი ერთს, რომ აი რა ღვაწლი ჰქონდა მეფე სვიმონს, სტეფანეს ყოფილ მეფეს, თითქოს არაფერი, ხო, მაგრამ როგორი გულიანი კაცი იყო და დაიბარა, რომ მოკვდებიო ათონის თაზე, არა სერბეთში დამასაფლავებო, უყვარდა სამშობლო გაგიჟები და აი ფიქრო და როცა დაასვენე სერბეთში, მირონ მდინარე გახდა მისი სხეული ძმანო და დანო. თან ისეთი რამ წერია, რომ ესეთი მირონ მდინარე ერთი დიმიტრი მირონ მდინარე ზე მახსოვს და კიდე ერთ-ორ წმინდანზე, ესე იგი დიოდა რა, აი გადმოდიოდა ისეთი მირონი და მთელ ქალაქში იყო სურნელი და ვფიქრობდი, აი გუშინ ფიქრობდი, რომ
რატომ ნეტავ აი რა ღვაწლი ქონდა ეხა სვიმოს ესეთი არაფერი? ალბათ აი ამ გულიანობის გამო, ამ სამშობლოს სიყვარულის გამო ძმანო და დანო და ესეთი ოჯახის სიყვარულის გამო. აი ესეთი გულიანი კაცი რო იყო და მართლა ძმანო და დანო პავლე მოციქული ხო ამდენ რამეს ქრისტეს პავლე მოციქული ცნებებს გვეუბნება ახალი აღთქმის ხო? ეს არის ქრისტეს ცნებები, პავლეს სპირით გამოთქმული. რამდენამეს გვეუბნება, მაგრამ სულ არ არაობა არისო ამბობს პავლე მოციქული, თუ არ გვექნება სიყვარული ძმანო და დანო. და კორინთელთა მიმართ ეპისტოლეში ერთი თავია, არაჩვეულებრივი თავი, სადაც ამბობს, რომ სიყვარული თუ არ გვექნა, თუ თლაც ღვთისმეტყველი რო იყო, აი ზოგიერთი რო გამოდის ახლა და ზეპირატიცის ბიბლია და გინდ პროტესტანტი, გინდ კათოლიკე და ზოგჯერ გინდ ისეთი ვითომ მართმადებელი ძმანო და დანო, პავლე ამბობს, სულ ყველაფერი რო ზეპირად იცოდეო, თუ სიყვარული არა გაქვს, არაფერი არა გაქვს ძმანო და დანო. ასე რომ აი ესეთი კაცი იყო სვიმონი და ალბათ ამიტომ ესეთი საოცარი ვიროდინარება. და რაც თავარია რომ გითხრათ, საბა განწმენდილი რომელმაც უდაბნოს ბერობის დამაარსებლად ითვლება, ანტონ დიდი ხო ითვლება ბერობის დამაარსებლად მეოთხე საუკუნე. საბა განწმენდილი, ბევრი ალბათ ყოფილიხართ თქვენ იერუსალიმში და საბა განწმენდილის მონასტერი მოგილოციათ კიდევაც ძმანო და დანო. ეს იყო მე-6 საუკუნის მამა, რომელმაც ეს განსაკუთრებით დიდი ღვაწლია უდაბნო აქცია ქალაქებად. 6 მონასტერი გააკეთა უდაბნოში, უდაბნო ხო გესვით? არც წალი, არც არაფერი, არც საჭმელია და იქ ქალაქი კი არა, ერთი კაცი ვერ ძლებს და ერთი კაცი ვერ იცოცხლებს. აი ისეთი მადლიანი იყო საბა განწმენდილი, რომ უდაბნოში 6 მონასტერი დააარსა ძმანო და დანო. უდაბნოში და დღესაც არსებობს ეს მონასტერი უდაბნოში იერუსალიმში. და მან იწინასწარმეტყველა, აი როგორ ყველაფერი ერთმანეთ ჯაჭვით არის გადაბმული ძმანო და დანო, ყველაფერი მე-6 საუკუნე და სად მე-13 საუკუნე. და ნახეთ რა თქვა საბამ და ისახთა. საბამ თქვა ერთ-ერთი წინასწარმეტყველება, რომ აქაო მოვა მეფიშვილიო, ბერიო, საბაო, გამიგე? და მე-13 საუკუნეში მოხდა ეს საბა რომ მივიდა და მასო გაატანეთ ორი უდიდესი ხატი, რომელიც იყო ესე იგი იოანე დამასკელის სამხელიანი, იცით თქვენ, სასაუთმოქმედი ხატი და ზუძუ მწოვარ, აი დღეს მათი ხსენება, აი აგერ ხატი მოიტანა ალექსანდრემ და აი ეს მე თქვენ ემთხვიეთ, ზუძუ მწოვარ ღვთისმშობლის ხატი, ფარველი ორსულების უშვილობის მო ესე იგი ვისაც შვილიერება უნდა, შვილიერების მომყვანი გარჩენი და აი ეს ძალიან სასაუთმოქმედ ხატია და ევედრეთ დაილოცეთ და ესე იგი აი რაღაც სასაული ხატია, მე თქვენ ნახავთ აქ დავდებ და რომ მოხვალ ჯვარზე ხატსაც ემთხვევი და ნახავ. და აი ეს ორივე ხატი ძმანო და დანო ის სამხელიანი არის მართლაც საბამ წამოიღო და ეხლა ცხილანდ არის მოს. ნუ ბევრს ყოვებ ეხა ის რაც შეკვილით უნდა აგიკითხოთ და ძალიან გაგვიგრძელდება. მოკლედ უდიდესი წმინდანია საბა ძმანო და დანო, უდიდესი და პატრიარქი სერბეთისა და ისე მოხდა რომ მან გააკეთა ყველაფერი და ბიზანტიის იმპერატორს პატრიარქს თხოვა და სერბეთის ეკლესია ესე იგი დამოუკიდებელ ეკლესიად აქცია ძმანო და დანო და თვითონ არის პირველი პატრიარქი სერბეთის ეკლესიისა. ესე იგი წარმოიდგინეთ რომ საქართველოს როდის იყო დამოუკიდებელი ხო მე-5 საუკუნეში, მაგრამ რაღაც დაიკარგა ეს დოკუმენტარული მასალა და აი ჩვენ არ შეიძლება ამაზე არ გავახსენდეს, ჩვენი უძმინდესი როგორ იყვაცა და ოფიციალურად ესე იგი დასტური მიაღებინა კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს საქართველოს ავტოკეფალიის, ეს იცით თქვენ, მოხდა წლები დამავიწყდა, ნუ რაღაცა იქით 15-20 წლის უკან ძმანო და დანო. და უწმინდესმა ბრძანა როგორც კი მე მოვედი, ერთ-ერთი ჩემი მიზანი იყო ის, რომ ეს ავტოკეფალია, ესე იგი, ო რომელიც ჩვენ ყოველთვის ჰქონდა, მაგრამ არ ცნობდა ბევრი კონსტანტინოპოლის საპატრიარქო და ბევრი ეკლესია, ეს რო დოკუმენტალურად მექციაო, ესე იგი, ამის დასტურიო. ძმანო და დანო. ეხა შეპირებული ადაგები და ფრაგმენტი და ამით დავასრულე. დაიწყო ქადაგება და აი ამ თემას ეხება ზუსტად ქადაგებას. თან მოძღვრისა და მრევლის დამოკიდებულების. ეს წერილი ჩვენ ბევრჯერ წაგვიხიფთია შეხვედრებზე. ეს
ქადაგებაშიც მითქვია, მაგრამ გადის დრო და მე ხო იცით დრო რო გადის სულ სხვადასხვანაირად აღიქმება ეს ყველაფერი და ამიტომ მინდა აი ეს წავიკითხო კიდევ ერთხელ შევახმიანო ძალიან პატარა ფრაგმენტია ძმამდოდა იოანე ოქროპირის წერილი უფრო სწორად იოანე ოქროპირის ფრაგმენტი ქადაგებია მცირე ხნის უკან თქვენ გესაუბრებოდით ბრევს მიმართავს ეხლა თქვენ თავს საუბრო ო ნეტა მუდამ თქვენთან ვიყო აქ იგულისხმება ძმანო დადანო ის სიყვარული რომ თქვენ იცით იოანე ოქროპირი როდესაც ქადაგებდა გახსო თქვენ წავიკითხეთ რა ხდებოდა ხო აი ა სოფიაში ესე იგი ისეთი ღვთის დიდება იყო მისი ქადაგება რომ ხალხი ვეღარ ითმენდა ძმანო და დანო და ესე იგი მოსასხავებს იხსნიდა და დიდება ღმერთს პიროდა გამოდიოდა წობიდან ძმანო და დანო სულიერი სიხარულით ხო და აი ხედავდა რა ამას და მე იყო ესეთი რა უამრავი ხალხი რომელიც არ ეკლესიურად ცხოვრობდა იოანე ოქროპირის ქადაგების შემდეგ ეკლესიური ხდებოდნენ და უხაროდა რომ ღვთაებრივი მოძღვრება ესე ვრცელდებოდა მისი პირიდან იოანე ოქროპირს და ამიტომ ამბობს ოხ ნეტა მუდამ თქვენთან ვიყო თუმცა მე ყოველთვის თქვენთან ვარ თუ ფიზიკურად არა სიყვარულის ძალით რადგან მე არ გამაჩნია სხვა სიცოცხლე გარდა თქვენზე ფიქრისა თქვენი სულიერი წინსვლისა ესე იგი მოძღვრის და მრევლის დამოკიდებულება ძმანო და დანო უნდა იყოს მხოლოდ და მხოლოდ ერთი მათ უნდა აერთიანებდეს ქრისტე მათ უნდა აერთიანებდეს ქრისტიანობა ის მოძღვრება რაც დათლის დღების შემდეგ დაცხოვარმა იქადაგა ძმანო და დანო ამიტომ აქ ვისარგებლებ და ვიტყვი რომ ამასინათ ვიღაცა მითხა რომ უხეშად მომეპყრო ძალიან სტიხაროსან მე რა თქმა უნდა ეხა სტიხაროსანიც ადამიანია ჩვენ ხანდახან ალბათ უხეშობა მოგდის ძლებს და ადამიანები ვართ ჩვეულებრივი ცოდვილები ძმანო და დანო არ შეიძლება ესე მოსვლა ეკლესიაში რომ იფიქრო რომ აი შენ მოხვედი კი ეს ინსტიტუტი წმინდა მაგრამ იქ ხალხი ცოდვილებია ძმანო და დანო არ შეიძლება ესე მოსვლა რომ აი იქ იმან ეს მითხა იმან ისე განსაკუთრებული პროტესტანტები რომ ამბობენ და წამოვედი ეკლესიიდან ამიტომ ამბობ აი დამოკიდებულება როგორი უნდა შენ უნდა მოდიოდე ადამიანი ეკლესიაში არა მღვდლისთვის, არა დიაკვნისთვის, არა სტიხაროსნებისთვის, არამედ შენი სულის გადასარჩენად. აი წარმოიდგინეთ ახლა რომ თქვათ გემზე ავდივართ და ეს გემი ამ გემზე თუ ავედით, ხო, სამშვიდობოზე ვარ. თუ არადა მტერი მოდის და დაგხოცავს, ხო? და თქვათ ადიხარ და იქ ვიღაცა მეზღვაურმა უხეშად რაღაცა თუ გინდა დედა შეგაკი. და თქვი, რა მინდა მე ამ გემზე და ჩამოვედი. ხარ ნორმალური? რა თქმა უნდა არ იქნები ნორმალური. სულ ნუ მიაქცევ იმას ყურადღებას. შენი ფიქრე, შენი სულის გადარჩენისთვის ზმანო და დანო. როგორც მიწათ მოქმედი, მხოლოდ იმაზე ფიქრობს, როგორ დათესოს, როგორ მოუაროს ნათეს და როგორ მიიღოს მოსავალი, ასევე მქადაგებელი ფიქრობს სმენელზე. ამიტომ მე თქვენ ყველას გატარებ ჩემს გონებაში, არა მხოლოდ აქ, არამედ სახლში. თუმც რევლის რიცხვი დიდია, სამაგიეროდ სიყვარული ფართოა. ყველას იტევს გულში. ბევრმა თქვენ დაგანმა მითხრა, ჩვენ გამოსწორდით, გამოვასწორეთ ჩვენი შეცდომები და ვცდილობ ისე ვიცხოვროთ როგორც გვიქადაგებ. გავიგეზდა მადლობა შევწირე ღმერთს, რომ ქვებზე არ მითესია, რომ ეკლებში არ გადამიყრია თესლი და არ დამჭირვებია დიდი დრო. რათა ამეღო მოსავალი, აი რატომ წავხარ ჩემს გონებაში მუდა? აი რატომ ვერ გძნობ სიმძიმეს და დაღლას ამ ღვაწლის დროს? მე მიმსუბუქებს შრომას თქვენი გულმოდგინე ყურის გდება ეს ჯილდო საკმარისია გავხნევდეთ ჩვენ რომ ფრთები შეგვესხას და გადავიტანოთ ყოველგვარი შრომა სიძნელე თქვენი გულისათვის აი ეს არის ეს ფრაგმენტი არაჩვეულებრივი ფრაგმენტი იოანე ოქროპირისა და დავასრულებ იმით ძმანო და დანო რომ დღეს არის მეფის ხსენება სვიმონის დღეს არის ყოფილი მეფის სტეფანესი მეფის შვილის საბასი ასევე დღეს ვიფიქრე რომ აი ჩვენ ხო ტყილა ხო არაფერი ხდება თქვით რომ ისე ვთქვით ხო საბურთალოს აია სოფია ეს რომ ახსენეთ აია სოფია კი არის დიდი იმპერატორის წმინდა იმპერატორის იუსტინიანეს აშენებული და აქ რო არის რაღაცას რო იტყვი ხო ვიღაცას რაღაცა მოეწონება იქაც ხო ზეცაშიც გვისმენენ და რაღაცა ვიფიქრე აი ეხა იმპერატორმა ხო გაიგო ეს ესე იგი იუსტინიანე და ალბათ ჩემი ფიქრები ესე უბრალოდ ესე ღვთაებრივი მოძღვრებიდან კი არ გამომდინარე ესე ფიქრები და აი
დღეს საბას ხსენება სიმონისა და მეფეს ყოფილი და ეს გალობა რაც დღეს ვიგალობთ ჩვენ წმინდა ღმერთო ნამდვილად სამეფო გალობა იყო ძანო და დანო ალბათ ყველამ რაღაცა შეიგზეთ ისეთი გალობა იყო რომ რაღა ეხლა მოხდა მეფეების ხსენების და ასე რომ აი ძანო და დანო რა კავშირებია როგორი შეწევნებია დიდება უფალს მადლობა ღმერთს ყველაფრისთვის ხო ეს